S-a reclamat companii, s-a rumat geneli. La cartoloși mai insta mai insehla. Didi, bumit, arazdrosari, oek. Vajrobis este targi, kamit, arebuli. Iho period, biro, desat si pot maulo, mishana. Tamer, record, smoker, senibat, sau plio, crizisi, da. Ave cola peritan, tuertmanet, samat, scamaiciu, ia pase, bisuardna, uzrau, cone baze. Da. Și era dasmul, și echi tuhe, biari simișe, sa heptu, ai am crizisi smere, ai ceus tu, dai ceus uzrau, cone bis pasi tu, ramohteba. Record, smoker, senet, cola perica, cerebulia, segi distanțiuri, faci robit în dinare, obscuela im. Factorii biscatualistine bitrați coronavirus mogua. Am teme standard ca și revului vajroba ihneva tu informațiului canțha de bismuție vă cola pe nimdina reops distanțiului furtier tobe bitita. Veți că dau cuit pe care curați mogua să ne ducem în video website sau mi martule va se gri curs ce am o toalet biruelari. Rogor Taurci Sakshi, Meoriaris, Labrador Dora, Irisuenev Sehua. Dorisa? La mazigogo. La mazigogo. Pa? Șemdegi Vimartuleva, Uzravi Koneva. Anu, este că ce am avut o perioadă de informații, sunt zdravi conebi, și să avem programul de cauri cu etic parametre, și rom, zdravi conebas, rogorț, am că ana se pala, persa se veci, de va da să-ți scrisi, am da să-ți scrisi la aris, fundamentul zdravi conebi, fundamentul zdravi zahit palaveri, anu. Bazisi, ziritadi, razet sunt aegos, ciončhi, ciončhi, aris, carcasi, udravi, konebis. Așembe, kashmulia, ima zeketlebi, celicertilebi, etritușavi, carcasi, gada, hurva, cari, panjara, tata, snivan sebi, risi, mihedvitat, am pola parametre, bis, mihedvit, udravi, konebis, edeba, pasi. Și în șemdec, da, șemdec, si ujete, si gagarcul, ca pase, bise, sahe, segi, a, este zirta de pirobe, birat, ce am avut toalet, cuen, zdrav, coneba, segi, fundamentia tu, sahdenic, edlebia tu, ceria tu, sahuravia tu, caria tu, panjara, quella, quehana și, da, quella, region și. Ești ari uțuleli, simcare, ari simcare, este gagarak ikneva tu, kardosahli ikneva tu, corpusis bina ikneva tu, nebismeri, patara, rotkvat, tkeshi chadgemuli, hijina, rusebiro etzahian, satshoroveli, satshoroveli, imasatski, cirdeba simcare, da, fundamenti, da, tavisi vargisianobis, mihedvit, da, mtgradobis, mihedvit, edeba pasi. Deci, pasul meu, grebo. Am cola perze, se gimdebare, obebze, pase, fundamente, cola perze, am azi, cu echneva, și am decta, și am decta, blocheb și ganghiua. Dacă nu e hilaut, cola parametre, și am octava, se scoate, scoa, obiecte, psromelit, au șoat cemi, curat, bebis, cu echneva, nu, ce nu e rept, și cu echneva, psrogurt, și pase baze, aseve. Idua, idua, gachirave baze, da, se da, se șemde, că se ghi, ca coronavirus, dacă au și rebiti vart și cerebule, bimagram, rogorți și unim tauroba cu pâine de vaca, ai hsneba, arat sultier to bebi, ca cât te ba, is minimaluri, moi hsneba, is minimaluri. Și ești gudu e bine, țari, da, am asta în dacă și rebi, da, geba, prene, bi, alt geba, mozraoba, misula, musula, turismi, da, aveți drugor să am văzut, nu, ce adge, schoreba, ce au lebri, urit, și, cred că am dat, o la pris, higienuri, da, cvita, da, gatuali singe, bi, tim, ziritadi, parametre, bi, srat, sad, coronavirus, tam, dacă și rebi,
გაგუჭირდება ჰიგიენური და უსაფრთხოების მიზნით დაცვა ყველა ამ ძირითად პარამეტრების. ჩვენაც ჩვენ მხრიდან შევეცდებით, სხვათა შორის ერთი შეკვეთა მქონდა ხოლო დროს და თავისივე მანქანით მომაკითხეს ჩვეულებრივად სუფთად, კომფორტულად მეპატრონემ და დამახვედრეს დალაგებული სახლი, მოწესრიგებული, სადაც გავაკეთე მოკვლევა, ანუ ჩვენს ენაზე მაგას ქვია, ანუ შეფასების წინა შეფასების წინა ნაბიჯი არის მოკვლევის გაკეთება, ანუ ფასხო ისე ვერ დავადებთ ჩვენ თუ არ გავაკეთეთ მოკვლევა, ანუ საბუთები რამდენად წესრიგშია, მერე ის თითოეული კომპონენტი თუ არ განვიხილეთ, ფუნდამენტი, საყრდენი კედლები, კარკასული კვეთები და ასე და ასე შემდეგ, კარი, ფანჯარა, სველი, წერტილები, ყველაფერი ერთმანეთზე არის გადაბმული და მის მიხედვით ედება უძრავქონებას ფასიკმომ. ანუ ეს მონაცემები რომ ავიღოთ, ამ პუნქტს ქვია მოკვლევა. ამ მოკვლევის შემდეგ უკვე გამოიანგარიშება ფასი და გაქირავების ფასი, გაყიდვის ფასი, ეს სხვადასხვა პარამეტრები. ანუ ამ ყველაფრის გასარკვევად, როგორც მოგახსენეთ, მომაკითხეს მანქანა ჩვეულებრივად მოწესრიგებული, გადავადგილდებოდით პირბადეებით და ხელსათმანებით და ყველანაირ ჰიგიენურ ნორმების დაცვით. და ჩვეულებრივად არანაირი პრობლემა განვიხილეთ ყველა ვარიანტები, ავიღეთ პარამეტრები და გავაკეთეთ განაცხადი. როგორც YouTube გვერდზე, ასე და ასე უძრავი ქონების უამრავ საიტზე მე მუშაობ, ძირითადად 15 საიტზე მაქვს ხელშეკრულება, რომელიც რეიტინგული საიტები არის საქართველოში ყველაზე გაძლიერებული და გავრცელებული. All Home, My Home, რავი, სიტყვა და საქმე და უამრავი ისეთი საიტები არის, სადაც აქტუალურად იყენებს ჩვენი მომხმარებელი ამ საიტებს და ამაზე განაცხადებით, რა ვიცი, აბა, კარგი პიარით მიიღწევა შედეგი და სხვათა შორის ძალიან კარგი შედეგი მიიღო ამ მეპატრონემ და რა ვიცი, აბა, ასე ვთქვათ, რომ ჩვენ მაინც და მაინც ეს ჩვენ საქმიანობას კორონავირუსი არ უშლის ხელს და რადგან მოვამზადოთ ნიადაგი და კონდეს ყველაფერი ეს პარამეტრები მზადებული რომ ხერიან სიანი კლიენტი რომ მოვიზიდოთ, ამისათვის საჭიროა ამ მოკვლევის და ყველანაირი შემდეგი ნაბიჯების გაკეთება, რომელსაც პერიოდულად მოგაწოდებთ ამ საიტზე. არხი იგივე არის, სერგოს ტურუა და გავა რუბრიკა, ესე იგი ეს განცხადებები და ეს ვიდეოები იქნება სერგოს ტურუა უძრავი ქონება. გადავწყვიტე, რადგან წინ მინდოდა დავემატებია უძრავი ქონება საქართველოში, მაგრამ ესე იგი უძრავი ქონება, ყველგან უძრავი ქონება, ანუ მივიღებთ შეკვეთებს როგორც საქართველოში, ასევე ინფორმაციის გაცვლით ვიმუშავებთ რუსეთში, სომხეთში, აზერბაიჯანში, ანუ რას შემოგთავაზებენ იმის მიხედვით ჩვენ რას შევთავაზებთ მერე. რატომაც არა, ანუ ინტერნეტი გვაძლევს ჩვენ იმის საშუალებას და იმის წვდომას, რომ ინფორმაციები, ანუ იქაური ფასები, აქაური ფასები შევადაროთ ერთმანეთს და როგორაც მოგახსენეთ ახლა უძრავი ქონების ესე იგი ეს ძირითადი პარამეტრები, ფუნდამენტია თუ ჭერია, თუ კედლებია, თუ საყრდენი კარკასული კვეთებია, თუ გადახურვა, თუ კარი და ფანჯარა, ყველა ქვეყანაში რა თქმა უნდა ერთი და იგივე, ანუ სიმყარე და მდგრადობა, როგორც სასომხეთში ჭირდება უძრავ ქონებას, ასევე ჭირდება საქართველოში და ასევე ჭირდება აზერბაიჯანშიც. ანუ ჩვენ ეს ამ საიტიდან აღებული ცოდნა იმის შესახებ, თუ რაში გამოვიყენოთ, როგორ გამოვიყენოთ, როგორ მოვიციოთ ძირითადი კლიენტურა ჩვენს უძრავ ქონებაზე და რა პარამეტრებით შეგვიძლია ამ ყველაფრის გაკეთება, ეს არის სოფლიო პრაქტიკიდან აღებული ის ძირითადი მაგალითები და შედეგები, რომელიც ნამდვილად ამართლებს ფასებს და ამ საქმეში წარმატების მომტანი არის. ანუ რასაც ესე იგი
ჩვენ ვაკეთებთ, ეს არ არის ერთი დღის და ორი დღის საქმე, პერსპექტიული არის და გამოგვადგება როგორც კორონავირუსის დროს, ასევე კორონავირუსის დამთავრების შემდეგაც. ანუ მინდა გავიხსენო ეს დიდი ჩვენი კორიფეების, პოეტების ის მოსაზრება, რომლებიც ამბობს, რომ ცოდნა არის სინათლე, ის კვეთს, ესე იგი, ყველანაირ სიბნელეს და ლამპარივით ანათებს. კიდა საქართველოში იყავით, კიდა საბერძნეთში იყავით, კიდა თურქეთში იყავით, კიდა ფასონხეთში და თუ აზერბაიჯანში, ესე იგი, ამას, ამ პარამეტრებს როდესაც გავეცნობით, ჩვენ ეს გამოგვადგება ყველგან, ასე რომ ვთქვათ, ესე იგი, ნებისმიერ ქვეყანაში, სადაც ვიქნებით. ანუ გაქირავება იქნება თუ ძრავი ქონების გაყიდვა, თუ ასე და ასე ნებისმიერი პარამეტრებით მოქმედება. საჭირო არის როგორც ჩვენს ქვეყანაში, ასევე სხვა სტუმრად, სადაც არ ვნახოთ ნებისმიერ ქვეყნებში. ჩვენ თუ ვიცით, ანუ რა პარამეტრებით უნდა ვიქირავთ ბინა, ან რა პარამეტრებით უნდა შევიძინოთ უძრავი ქონება, რა, რისი ცოდნა არის საჭირო, როდესაც უძრავ ქონებასთან გვაქვს შეხება. ანუ ის პარამეტრი, რომ აუცილებლად უძრავ ქონებას უნდა ქონდეს, ავარიული გასასვლელი უნდა ქონდეს, გვაჩვენა პრაქტიკამ, რომ ესე იგი ამოდენიმე ხნის წინ ისეთი ხანძრები და ისეთი ამბები მოხდა, აი გაზის გაჟონვა და ანუ გამათბობელი როგორ უნდა იყოს დამონტაჟებული, უსაფრთხოების ზომები როგორ უნდა იყოს დაცული და ასე შემდეგ. ანუ გვექნება ყველა იმ ვარიანტების განხილვა, რომელიც გამოადგება ადამიანს ყოველდღიურ ცხოვრებაში. ისურვებ წარმატებებს, როგორც მოგახსენეთ, რუბრიკა იგივე რჩება, არა, ბოდიშით, არხი იგივე რჩება, სერგო სტურვა ვამატებთ რუბრიკას, სერგო სტურვა უძრავი ქონება. ისურვებ წარმატებებს, გამოიწერეთ არხი და ამატეთ კომენტარები, გავაზლიეროთ ერთმანეთს.